2020 წელს ევროპის ჩემპიონატის საქართველოსა და აზერბაიჯანში ჩატარების იდეა რეალურია. მასპინძლობის მსურველმა ქვეყნებმა პროექტები 2014 წელს სტამბულში უეფა სამიძე უნდა წარადგინონ. 2020 წლის კონტინენტის პირველობაზე 24 გუნდი გამოვა, ამიტომ ტურნირის მისაღებად 10 სხვადასხვა სტადიონია საჭირო. ქართული და აზერბაიჯანული მხარე 5-5 უმაღლესი დონის მოედნის უზრუნველყოფის გარანტიას იძლევა. ევრო 2020-ის მასპინძლობის ერთობლივი გეგმა ორი ქვეყნის პრეზიდენტის ბაქოში შეხვედრის დროს გაშღერდა. არ არის ეროვნული, არაფერი არ არის, მაგრამ ყველაზე მთავარი ამის ჩატარება არ შეუძლია არც ერთ ფედერაციას, იცით რომ ამას ატარებს ფედერაცია, მაგრამ არც ერთ ფედერაციას არ შეუძლია თუ არ არის სახელმწიფოს მხარდაჭერა. პირველ რიგში, იმიტომ რომ არის პრობლემები ვიზების გადასაწყვეტი სახელმწიფო დონეზე, არის პრობლემები ინფრასტრუქტურის, არის პრობლემები ტაქსფრის, არის პრობლემები ლოგისტიკის, ეს ყველაფერი მარტო სახელმწიფოსთან ერთად შეიძლება რომ გაკეთდეს. ის რომ ესეთი სრულული გამოთქვა სახელმწიფო, რა ვიცი მე მივესალმები, იმიტომ რომ ეს არის განვითარება ფეხბურთის.